საქმიანი დილის ბოლო ბლოკში HR Hub-ის თანადამფუძნებლებთან ანი ნავდარაშვილთან, ანა გზირიშვილთან ერთად უნდა უმასპინძლოთ სტუმრებს. დილომშვიდობის, ანი მოგესალმებით. დილომშვიდობისა. HR Hub-ის რუბრიკა დღეს დაეთმობა ერთ-ერთ ყველაზე აქტუალურ თემას. როგორ ვიპოვოთ სამსახური, სასურველი სამსახური. ყველა ჩვენგანის ცხოვრებაში დგება მომენტი, როდესაც ვიწყებთ სამუშაოს ზებნას. თუმცა ეს პროცესი სხვადასხვა სირთულესთან არის დაკავშირებული. არანაკლებ მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე ვდგებით რეზიუმესა და სამოტივაციო წერილის შედგენისას. ეს ორი დოკუმენტი ერთგვარი სავიზიტო ბარათია ჩვენსა და დამსაქმებელს შორის. ცნობილია, რომ არც თუ ისე იშვიათად სწორედ ამ ეტაპზე უშვებენ აპლიკანტები გარკვეულ შეცდომებს. როგორი უნდა იყოს თანამედროვე რეზიუმე და როგორ გამოვიყენოთ სოციალური ქსელები დასაქმებისთვის. ექცევა თუ არა ყურადღება ინფორმაციის მოცულობასა და თანმიმდევრულობას. რა ტიპის შეცდომებს უშვებენ კანდიდატები ყველაზე ხშირად? ამ კითხვებზე ჩვენი სტუმრები ანა გზირიშვილთან ერთად გვიპასუხებენ. ანა, გამარჯობა. ძალიან სასიამოვნო გარემოში იმყოფები KD4-ში. მივესალმები ჩვენს სტუმრებს. მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს, დიახ, მე ვიმყოფები საერთოდ King David-ის საერთო სამუშაო სივრცეში და შევეცდები ჩემს სტუმრებთან ერთად მაყურებელს მივცეთ ის რეკომენდაციები და რჩევები, რომლებიც სამსახურის საძიებლად გამოადგება. HR პროფესიონალები ნინო ჯინჯოლოვა და სალომე კიგურაძე იმყოფებიან ახლა ჩემთან ერთად. მოდი სალომესგან დავიწყებ. სალომე, ზოგადად არსებობს ესეთი თუ არსებობს ცნება იდეალური რეზიუმე, როგორ უნდა გამოიყურებოდეს და რა უნდა გავითვალისწინოთ წინათ, როდესაც ვთქვათ, ავარჩიეთ უკვე სასურველი ვაკანსია და დავდექით ფაქტის წინაშე, რომ უნდა გავაგზავნოთ ეგრეთ წოდებული CV. იდეალური CV ესე არ არსებობს ალბათ, იმიტომ რომ მაინც ინდივიდუალიზმამდე მიდის ყველაფერი და ამას როცა მეკითხებიან, აი არ ვიცი ხოლმე რა უპასუხო. მე რაც ვიცი, როდესაც CV, ანუ როდესაც თქვენ აგზავნით ვაკანსიას რომელიმე კომპანიაში ან რაიმე პოზიციაზე, აუცილებელია რომ კიდევ ერთხელ გადახედოთ, შეხედოთ, გაითვალისწინოთ ის მოთხოვნები, რასაც ითხოვს ეს კომპანია და თქვენი CV-ც მოარგოთ ამ კომპანიას და იმ პოზიციას, სადაც აგზავნით. რა ინფორმაცია უნდა იყოს აუცილებლად რეზიუმეში? რეზიუმეში აუცილებლად უნდა იყოს, რა თქმა უნდა, სახელი, გვარი, პირადი ინფორმაცია შეიძლება გაგეცინათ, მაგრამ არის შემთხვევები, როდესაც ავიწყდებათ ხოლმე ამ ინფორმაციის შეწერა. მოკლედ უნდა იყოს აღწერილი ის, რის თქმაც გინდათ დამსაქმებლისთვის. ეს არის თქვენი გამოცდილებები, ცოდნა, რას აკეთებდით ამ თუ იმ პოზიციაზე, ანუ ძალიან რთულია ესე რაღაცა უნივერსალური რეცეპტის მოცემა, მაგრამ თუ თვლით, რომ ეს დამსაქმებელმა სანამ თქვენ თვითონ მოუყვებით, უნდა ნახოს და შეხედოს და წაიკითხოს, მაშინ ისე რომ ეს იყოს გარკვევით, მკაფიოდ, კონკრეტულად უნდა მიუთითოთ CV-ში. და ისიც რომ ვთქვათ, რომ ის საბჯექტში რა უნდა მიუთითოთ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვთქვათ, საიდან გავგზავნით. როდესაც აგზავნით CV-ს, გააგზავნეთ პირადი მეილიდან, ოღონდ პირადი მეილი მიგირჩევთ, რომ იყოს ანუ სახელი და გვარი ოფიციალური დასახელების და არა ის, რაც ბავშვობაში ყოველას ჰქონდა გახსნილი და მიუთითეთ ვაკანსიის დასახელებაც საბჯექტში, ანუ სათაურში მეილის და ისე გავაკეთეთ. და ეს მნიშვნელოვანია, რომ რეზიუმეს ერქვა სახელი და გვარი, რაც გაუადვილებს უკვე დამსაქმებელს. და იყოს PDF ფორმატი. მოდი ნინოსთან გადავინაცვლებ. ნინო, მოგვიმზადა სპეციალურად საქმიანი დილის მაყურებლებისთვის, როგორ შეიძლება გამოიყურებოდეს კარგი რეზიუმე და მოდი ნინო ვაჩვენოთ ახლა მაყურებელს და თან ავუხსნათ, აი რა ინფორმაცია უნდა იყოს დატანილი. პირველ რიგში მოგესალმებით. პირველ რიგში რაც მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის კონკრეტული ადამიანის CV, შექმნილია სპეციალურად დღევანდელი ჩართვისთვის. მე შევარჩიე ერთ-ერთი CV, რომელიც ხედავთ, რომ ფერებით არის, ნუ შეგეშინდებათ კრეატივის. 21 საუკუნეში კრეატივი არ არის ცუდი ტონი CV-ში. მთავარი არის ის ინფორმაცია, ის მესიჯი, სწორად მიიტანოთ დამსაქმებელთან. აუცილებელი არის, რომ CV იყოს სტრუქტურირებული, სიმეტრიული, იმიტომ რომ დამსაქმებელმა ნახოს, რომ თქვენ მისთვის გასაგზავნი მესიჯზე, აი თან რო ვაჩვენოთ, თქვათ რა ინფორმაცია არის. ეს არის პერსონალური ინფორმაცია, აუცილებლად სახელი და გვარი. სალომეს დავეთანხმები, რომ ხშირად კანდიდატებს ავიწყდებათ ხოლმე ალბათ სიჩქარეში, სახელი და გვარი არ არის ხოლმე, საკონტაქტო ინფორმაცია არ არის ხოლმე, ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან ნათლად უნდა ჩანდეს
განათლება, თანამდებობები ეგრევე უნდა იკითხებოდეს. სწრაფად აღქმადი უნდა იყოს და მარტივად აღქმადი უნდა იყოს. თუ არის აუცილებელი მივუთითოთ კონკრეტულ პოზიციაზე, რას ვაკეთებდით, ანუ ფუნქცია მოვალეობები. თუ უბრალოდ დავწეროთ, რომ თქვა ვიყავით მაგალითად მარკეტინგის მენეჯერი. სასურველია, რომ რას აკეთებდით, ესეც იყოს მითითებული. თუმცა თუ ეს ძალიან განავრცობს CV-ს ფორმატს, შესაბამისად ამის მოყოლა შეგიძლიათ გასაუბრებაზე. არ უნდა გადაიჭირთოს ზედმეტად CV და არ უნდა იყოს თან აი ერთ სამსახურში მაგალითად მარკეტინგის მენეჯერი ვიყავი, ვაკეთებდი ამას, მეორე სამსახურში შიც მარკეტინგის მენეჯერი ვიყავი და დაკოპირებული არ უნდა იყოს იგივე, ანუ უნდა ჩანდეს რაღაცა განსხვავება. ზომაც რო ვთქვათ, აი ერთი ორი გვერდი არის ყველაზე ოპტიმალური მოცულობა CV-ს. აკადემიური CV-ები არის ხოლმე, როცა უფრო დიდ მოცულობას მოითხოვს. და უმჯობესია იყოს PDF ფორმატში და არა ვთქვათ Word-ში. სასურველია, რომ იყოს PDF ფორმატში, თუმცა მე ვერ ვხედავ პრობლემას Word-შიც რო იყოს და ასევე სასურველია, რომ CV გქონდეს, ხშირად მისვამე ხოლმე კითხვას, რა ენაზე უნდა იყოს. სასურველია, რომ გამზადებული გქონდეს CV ქართულ და ინგლისურ ენაზე, ორივე ენაზე გქონდეს, საჭიროების შემთხვევაში დამსაქმებელი მოითხოვს რომელ ენაზეც მას ესაჭიროება. კრეატიული რეზიუმეც გაქვს შენ მომზადებული და ესეც რო ვაჩვენოთ მაყურებელს და აქვე მინდა დავამატო ფოტოზე, ძალიან დიდი ამბავი არის ხოლმე ამასთან დაკავშირებით, როდესაც დამსაქმებელი ითხოვს ფოტოსურათს. რეალურად ანუ ასე უნდა იყოს თუ არა, თუ არ ღვევს თუ არა ამ შემთხვევაში კანონს დამსაქმებელი, როდესაც ითხოვს ფოტოსურათს. რაც რო გადის, სულ უფრო და უფრო ნაკლებად მხდება ესეთი მოთხოვნები დამსაქმებლის მხრიდან, რაც ძალიან კარგია. ფოტო არის მადისკრიმინირებელი, თუ თავისით გადაწყვეტ სამუშაოს მაძიებელი, რიგ ქვეყნებში აკრძალულიც კი არის ფოტოს CV-ში გამოყენება. თუ თავისით გადაწყვეტ სამუშაოს მაძიებელი ფოტოთი გააკეთოს CV, ეს მისი გადაწყვეტილებაა თავისუფალი ამ არჩევანში. თუმცა დამსაქმებელს ფოტოთი CV-ს მოთხოვნის უფლება არ აქვს, თუ არ ეხება, თუ არ არის სპეციფიკური სამუშაო, სადაც ადამიანის ვიზუალისა კასტინგზე თუ არ აქვს საუბარი და რაღაც ესეთ იმაზე, სადაც ვიზუალს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. აი ამ შემთხვევაში თქვა შენ რაც გაგვიმზადე, შეგვიძლია კრეატიული CV-ც გავაკეთოთ, რაც ალბათ ბევრ CV-ში გამოარჩევს ჩვენს თავს, ხო? ეს ახლა კონკრეტულად არის დაწყებითი კლასის მასწავლებლის CV და ერთი შეხედვითვე იქცევს ყურადღებას. გარკვეული მარკეტინგული ხრიკების ხმარებაც შესაძლებელია CV-ში დღეის მდგომარეობით, რაც პირიქით კარგ ტონად ითვლება და არანაირად არ არის ცუდი და შეგვიძლია. მთავარია რომ ხედავ CV არის სტრუქტურირებული, ნამუშევარია CV-ზე, ყველა ინფორმაცია არის დატანილი, ასევე ძალიან ხშირად ხდება ხოლმე გრაფიკული დიზაინერები გვიგზავნიან ძალიან საინტერესო CV-ებს და ეგრევე ჩანს მათი კრეატიულობა და მე მხოლოდ მივესალმები ამას. დიდი მადლობა, მოდი გადავინაცვლოთ საომესთან. სოციალური ქსელები, რაც ძალიან აქტიურად გამოიყენება, როგორც ვიცი, ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ დასაქმებისთვისაც. მოდი ვისაუბროთ ჯერ LinkedIn-ზე, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში არც თუ ისე პოპულარულია. როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ LinkedIn და რა არის, მაყურებელს რომ მივაწოდოთ ამის შესახებ ინფორმაცია და მოგვიანებით უკვე Facebook-საც რომ ვისაუბროთ. კი ბატონო. LinkedIn არის პროფესიული სოციალური ქსელი, რომელიც საქართველოში არ არის პოპულარული, თუმცა აი სანამ ჩართვა დაიწყებოდა მე და ნინო კიდევ ერთხელ ვახსენეთ ის, რომ ჩვენ ვიყენებთ, ჩვენ ვუბრუნდებით LinkedIn-ს და იქ ვეძებთ ადამიანებს და პროფესიონალებს. ამიტომ და ნუ რა თქმა უნდა არის კატეგორია ადამიანების, რომლებიც იქ არიან, აქვთ დარეგისტრირებული თავისი პროფაილი და ასე შემდეგ. ამიტომ ვფიქრობ, რომ აუცილებელია თუ სამსახურის მაძიებელი ხართ, ეს არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიყენოთ იმისთვის, რომ მიხვიდეთ, ანუ დამსაქმებელი მოახდინოს თქვენთან თქვენი მოძებნა. მაგალითად თავრეგისტრირდი LinkedIn-ზე, შევავსე ჩემი ინფორმაცია, თქვა სამსახურის შესახებ, როგორ შეიძლება დავუკავშირდე და მე დამსაქმებელს. შევსებას, ინფორმაციის შევსებას, რაც შეეხება, რაც თქვენ ისაუბრეთ CV-თან დაკავშირებით, პრინციპში იგივეა ყველაფერი LinkedIn-ს. აქაც უნდა იყოს ყველაფერი გარკვევით მკაფიოთ და აი როგორც ნინომ აღნიშნა აღწერილობაზე და შემდეგ ყველაფერი ისე როგორც CV-ში იქნებოდა. დაუკავშირდეთ თქვენ თვითონაც შეგიძლიათ და HR-ებისთვისაც კარგი ინსტრუმენტია, რომ ისინიც დაგეკავშირდეთ. როგორ უნდა დაუკავშირდეთ? მოძებნოთ კომპანიები, რომლებიც გაინტერესებთ, გახდეთ მათი გამომწერი, ფოლოუერი და შეამოწმოთ ხოლმე ვაკანსიები, ანუ ამის საშუალებას LinkedIn იძლევა. შესაბამი იქ იდება ასევე ვაკანსიებიც, რომელსაც შეგიძლიათ, რომ პირდაპირ LinkedIn-დან გააგზავნოთ თქვენი CV. თუ ურჩევ მაგალითად ვიპოვოთ ამ კომპანიის, კონკრეტული კომპანიის HR მენეჯერი და აი მას მივწეროთ, რომ თქვა ჩემს შესახებ ინფორმაცია და სიამოვნებით
ვიმუშაობდი თქვენს კომპანიაში ამ და ამ პოზიციაზე. ამასაც თუ ესეც თუ შეიძლება რომ გავაკეთოთ. ჩემთვის ძალიან ბევრი მოუწერიათ და გეტყვით როგორი რეაქცია მქონდა ხოლმე. არის შემთხვევები, როდესაც კანდიდატი გწერს ანუ იცის სად მუშაობ. იცის მე რა კომპანიაში ვმუშაობ, იცის რომ რა სფერო არის ჩვენთვის პრიორიტეტული და შესაბამისად თუმცა კანდიდატი მომზადებულია და მომზადებულად წერს და მოდის შენთან, ეს არის ძალიან სასიამოვნო და ჩვენ შევხვედრილ ვართ დაგვებავი ინტერვიუც გქონია და წარმატებულადაც დამთავრებულა ესეთი შემთხვევები, მაგრამ თუ ხედავ რომ კანდიდატი პრინციპში სულ ერთია ვის წერს და არ არის მომზადებული იმისთვის რომ შენს კომპანია მართლა ანუ არ არის საინტერესებული შენი კომპანიით, აქ უკვე ძალიან უბრალოდ რთულია კომუნიკაცია და ალბათ ეს არ არის სწორი გზა. თუმცა პირდაპირ HR-თან კონტაქტზე გასვლა ან ყველა კომპანიას აქვს უკვე თავისი გვერდი ხო Facebook-ზეც, LinkedIn-ზეც. დიდი მადლობა სალომე, სამწუხაროდ ჩვენი დრო იწურება და ჩართვის დასასრულს მინდა ნინო შენ გკითხო, რას ურჩევდი იმ ადამიანებს, რომლებიც აი უშედეგოდ ეძებენ სამსახურს და ამბობენ, რომ აი არ ვერ ვიპოვე სამსახური და ქვეყანაში არ გვაქვს სამუშაო ადგილები და რა გავაკეთო? აი ესეთ ადამიანებს რა რჩევას მისცემთ? პირველ რიგში მინდა ესეთ ადამიანებს ურჩიო და უთხრა, რომ სამუშაოს ძიება ეს არის გრძელვადიანი პროცესი, აღიჭურონ მოთმინებით, არასოდეს არ დაკარგონ იმედი, ჩვენ მათ ვეძებთ და აუცილებლად მოგწერონ, დაგვიკავშირდნენ, ყურადღებით ადევნონ თვალი ჩვენს განცხადებებს, სამუშაო პორტალებს, LinkedIn-ი გამოიყენონ, Facebook-ი გამოიყენონ და ეს არის ცალკე სამუშაო პროცესი არის სამუშაოს ძიება. იმოქმედონ და აუცილებლად ჩვენ მათ ვეძებთ, აუცილებლად იპოვიან სამსახურს. დიდი მადლობა, იმედია გამოგადგება ჩვენი HR პროფესიონალების რჩევები და იპოვით სასურველ სამსახურს და მე მინდა ყოველ მაყურებელს, ვინც ახლა ეძებს სამსახურს, ვუსურვო რომ იპოვონ მათთვის სასურველი სამსახური და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აკეთონ ის საქმე, რომელიც მათ სიამოვნებას ანიჭებს. მადლობა ანა, მართლაც ყოველთვის გახსოვდეთ, რომ სადღაც არის სამუშაო, რომელსაც თქვენ ეძებთ და რომელიც თქვენ გელოდებათ. მთავარია მიზნის დასახვა და ამ მიზნისთვის მუშაობა და ყველაფერი გამოვა. HR-ის დღევანდელი რუბრიკა კი ამით დასრულებულია. შემდეგ გადაცემებში ადამიანური რესურსების მართვის თემაზე ბევრ საინტერესო ამბავს მოგიყვებით.